საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ მხარეზე. მარიკო სილამაზე არ გამოირჩეოდა, მაგრამ ქონდა ისეთი დიდი ლოყები, დიდი შავი თვალები. შეიძლება ლამაზი არ ვიყავი, მაგრამ საყვარელი ვიყავი, ყველას უნდოდა რომ მოსულიყო და რაღაც ეჩქმიდა. ოჯახში არის პირველი შვილი და ძალიან განებივრებული. მისი ყველანაირი კაპრიზი ვასრულებდა მთელი ოჯახი, ისიც ამით სარგებლობდა. მიმიკები ქონდა. ისეთ მიმიკას დაეჭერდა ხანდახან, ხო? აი გაოცებული დარჩებოდა. რაღაც სასწაულებს აკეთებდა ამ თავისი უკუნა ლოყებით. აი ესეთ სახე მქონდა ხოლმე, ყოველთვის მიმიკებით ვაპარაკობდი, მღეროდი მიმიკებით ყოველთვის და ეს იყო ჩემი ისეთ სავისტო ბარათი, რომ ვიღასა რო უყურებდა ჩემ ვიდეოს, აი ეს მარიკოა, იმიტომ რომ ცნობდნენ აი ესეთი გამადრული სახით. ბავშვებისგან გამოუჩოდი, იმიტომ რომ ყოველთვის ვიყავი დიდი. როცა რამე ღონისძიება დაგებდი ხო გამბრძენისგან იყო მარისი ხო მეუბნები თავის კლასელები თავის მეგობრები და რო გადახედავთ ადამიანები გამოირჩეოდა ყველგან თავისი სიმაღლით თავისი კაბარიტებით ხო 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 ძალიან პუტკო ხო გამორჩეული იყო ფრიდომ ქონდა ძალიან ხალისიანი ბავშვობა ეს აუცილებელია რომ ნებისმიერ ბავშვს ჰქონდეთ ბედნიერი და რაც თავარია ჯანმრთელი ბავშვობა მარიკო ლეჟავა
მარიკოს. მე ვფიქრობ აპლოდისმენტებისგან მოწოდება მარიკოს ნამდვილად ასჭირდება. აჩა, ჟიურის თხოვს შეაფასოს მარიკოს ნამღერი და ბატონო მიშა თუ შეიძლება. მე უბრალოდ აღთვალანება და სიხარული მინდა გამოვხატო იმით, რომ აი ისეთი მაღალი დონის და ძლიერი კონკურსია, რომ აი ესეთი ძლიერი გოგონა წინა ტურში იყო აუთსაიდერებში. ვერ ხვდები საერთოდ ამას. თუმცა მეორე მხრივ ვერც ვიტყვი, ვინ შეიძლება იყოს. ძალიან რთულია რა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დაურეკეთ, იაქტიურეთ ძალიან. მე ძალიან მაინტერესებს დღეს რა მოხდება. მარიკოს დღეს ქონდა შანსი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მან გამოიყენა. ძალიან კარგად. ახლა ყველაფერი არის მაყურებელზე და მათ აქტიურობაზე. მარიკო, დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. ბატონო ზაზაკ თხოვთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან დიდი მიუზიკლიდან სიმღერა Dream Girls, რომელშიც სხვა შორის ჯენიფერ ჰადსონმა ოსკარი აიღო და ძალიან გიხდება შენ ეს სიმღერა. მინდა ვთქვა, რომ შენ წინა ტურში ხუთეულში ბოლო ადგილი დაიკავე, რაც იყო საკმაოდ დიდი დარტყმა შენთვის, შეიძლება ითქვას, და ამიტომ შენ დღეს მობილიზაცია გაუკეთე ყველა შენს კოზირს, ყველა ძლიერი მხარე წარმოაჩინე შენს დღევანდელ შესრულებაში. იქნებოდა ეს ექსპრესია, დინამიკა, ემოცია, ვოკალური უნარჩვევები და ვნახოთ, მე არ ვიცი, ვნახოთ რამდენად იქნება ეს საკმარისი იმისათვის, რომ შენ დააღწიო თავი აუთსაიდერობას. მე ყოველ შემთხვევაში ვისურვებდი ასე, რომ ეს ესე იყოს. მადლობა ნინი. მადლობა. მარიკო, ეს სიმღერა, I'm changing, არის ძალიან რთული შესასრულებელი ჯენიფერ ჰადსონის შესრულებით. ყველას გვახსოვს ის რაღაც უდიდესი ემოცია, რომლითაც იგი მღერის. შენ ძალიან კარგად გაართვი ამას თავი და მე მინდა გითხრა, რომ იმხელა პოტენციალი გაქვს შენ ვოკალურად, რომ მინდა რომ უფრო მეტი იმუშაო. აი ეს მაღალი ნოტები ყოველთვის კარგად გამოგდის, მაგრამ უფრო მეტად როგორ ვთქვა, დახვეწო. მინდა რომ ბევრი იმუშაო, შენ ძალიან მუშა გოგო ხარ, მაგრამ უფრო მეტად რომ იმუშაო, იმიტომ რომ შენ გაქვს უდიდესი პოტენციალი. ეს შენი მაქსიმუმი არ არის, შენ თვითონაც ხო იცი. ყოველდღიური ვარჯიშით შენ უფრო მეტად და უფრო მეტად გააძლიერებ შენ ვოკალს. ხოლო დღევანდელ გამოსვლას რაც შეეხება, მე ძალიან მომეწონა. ძალიან მაგარი გოგო ხარ, რა თქმა უნდა, და ყველა ვართ მოხიბლული შენით. დაუმესიჯეთ ამ არაჩვეულებრ და დაურეკეთ. მესიჯერი არ მიიღება, დაურეკეთ, აუცილებლად დაურეკეთ. რეაქტიურად კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ წინა ორ შაბათს მარიკომ ფაქტობრივად დატოვა პროექტი, თუმცა ის გადაარჩინა ჩვენი პროექტის ვეტომ. და მე ვფიქრობ, კარგად მოხდა, ასე რომ მოხდა. მე მოგიწოდებთ აქტიურობისგან იმისათვის, რომ მარიკო მოხდეს შემდეგ ეტაპზე, მომავალ ორ შაბათს ამ სცენაზე. მისი ნომერია 0937005.